ჩვენი შემდეგი ექსპერიმენტის შედეგებზე ჩვენ თვითონაც არ გვაქვს წარმოდგენა, მაგრამ მხოლოდ ის ვიცით, რომ კულტურული ხაზი შემდეგ არტისტსა და სივრცეს შორის ძალიან გრძელია. შეიძლება ითქვას მთელი ისტორიის ხელა. ეს იმას ნიშნავს, რომ საქმე ფოლკლორთან გვექნება. და ყველაზე ტრადიციული მონაკვეთი ალბათ ყველაზე თანამედროვე სუბკულტურის ცენტრში შეიძლება. ანსამბლ ადილეის ღვინის ქარხანაში სიმღერა ალბათ ლოგიკურია, მაგრამ არა მაშინ, როდესაც აქ ღამის კლუბია. ჩენიაზიც რატო მოვიყვანთ ეს ანსამბლი აქ? მართლა არ ვიცი, მაგრამ როცა შემოვედი და ეს ყველაფერი დავინახე, ძალიან გამიკვირდა და ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ ახალი ჩამოსული ვარ აქ და მეც კი კარგი მუსიკა მაინც უკრავს, ქართული მუსიკა და მოკლედ კარგი იყო. ანუ არელოდებოდი, რა თქმა უნდა, არელოდებოდი. არელოდებოდი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა ველოდებოდი რაღაც ელექტრონულ მუსიკას და პირიქით. შენ უსმენ ფოლკ, ანუ რაღაცა ტრადიციულ ქართულ ფოლკლორს?
ძილის წინ ხო ყავდა არა რატო ხა შეიძლება უსმენდე ხო ნუ რა თქმა უნდა რაღაცებს ანუ ვიცი მაგრამ არ უსმენ საერთო ძალიან მოულოდნელი იყო მაგრამ საინტერესო იყო ძალიან და რაღაცად აკლია მაინც ექსპერიმენტები ჩვენს გარემოს და მოუხდა ძალიან მოულოდნელი იყო მაგრამ სასიამოვნო შეიძლება თუ წეკვაოდი მასთან ერთად კი და ნუ მუსიკა რო შეწყვეტ რაღაცა დაიწყე თუ ვერ მივხვდი რა ხდებოდა და ძალიან მაგარი იყო კარგი რაღაც იყო აი შენთვის რა არის ყველაზე ავთენტური ქართული ტრადიციები რომელიც მოგწონს ბამ ბამ რა უცნაურ კითხავს ხომ წერე უცნაურ ადგილას რაღაცა ექსპერიმენტული გადაცემა ვარ რა მომწონს ყველაზე მეტად ქართულ ტრადიციებში მართ მოყარეო აი რაღაცა დეტალი იქნება ის. უმართ მოყვარეობა და გიჟდები ქართულ. ძალიან კაი, და რეაქცია ქონდა, როცა შემოვიდნენ ანსამბლის წევრები და დაიწყეს სიმღერა. ძალიან მელამაზა და ძალიან კარგი იყო თვითონ გერის და ჟღერადობის პანჩი აქაურ გარემოში ეგეთი მუსიკა და ზოგადად ანუ უცხო იყო თან ამავე დროს უცხო კარგი გაგებით, იმიტომ რომ ძალიან დავიტვირთე მე პირადად ამ მუსიკას. მე მიხარია რომ შენ ძალიან დაიტვირთე, მაგრამ მითხარი იმის გარდა რომ უცხო იყო, რატომ მოვიტანეთ შენი აზრით ესეთი ტრადიციული ფოლკლორი ამ სივრცეში? ჩემი აზრით ბევრისთვის უცხო არიან, მეაჩნიათ რომ რაღაცაა დისტანცირება უნდა მოახდინონ მაგ მუსიკასთან რა. და საერთოდ არ არის ეგრე და მე მგონია რომ კაკრას შენი ფესვი არის ეგ მუსიკა რა და სანამ აქამდე მიხვალ ეგ მუსიკას უნდა იცნობდე და მაგ მუსიკას უნდა გრძნობდე. შენი აზრით რატომ მოვიტანეთ ფოლკლორული მუსიკა ამ სივრცეში? ალბათ იმიტომ რომ რაღაცა სხვადასხვა ჟანრის მუსიკის რაღაცაი მიქსტურა უნდა გამოსულიყო და რაღაცაი შედარება რო ყოფილიყო ანუ ჩვენი ფოლკლორული მუსიკა და ასე თქვა სხვა განსხვავებული მუსიკა. ჩემეზე ძალიან კარგი გამოვიდა იმიტომ რომ ხალხმა რაღაცაი შედარება დაინახა ამაში და ანუ რაღაც მოულოდნელი იყო უცბად რაღაცა სხვა რაღაც და სხვა რაღაცაზე გადმოსვლა და უფრო რაღაცნაირი აურა გამოყო ამ მუსიკამ და ალბათ ძალიან კარგი იყო იმიტომ რომ რაღაცა ხალხმა ცოტა მუსიკალური ჟანრის განსხვავება დაინახა ამაში უეცრად უცბად ანუ ძალიან რაღაცა ძალიან კარგად გამოვიდა და ცოტა კულტურული რაღაც ექსპერიმენტი ხო ასე ვთქვათ. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო დღეს მოვედი აქ მეგობრებთან ერთად რომ მომესმინა ელექტრონული მუსიკა და დამხვდა ქართული ფოლკლორი, რაც ძალიან მაგარი შეგრძნება იყო. იყო სუპერ ფლეშმობი თუ არ ვიცი რა დავარქვა ამ ფოლკლორს. მახსოვს მსგავსი რეაქცია მქონდა ერთხელ როცა თვითმფრინავში უეცრად ვიღაცაება ქართული სიმღერა დასწრეს. ძალიან მაგარი მომენტი იყო, იგივე იყო აქაც. უბრალოდ მე და ჩემი მეგობარი განვიხილავდით ახლა საინტერესო იქნებოდა უცხოელების რეაქცია, არ ვიცი აქ თუ არიან. ეს ერთხელში საუბრობდით რომ ალბათ მათი ფიქრეს რომ ქართულ აი ესეთ გამის კლუბებში ტრადიციულად ფოლკლორით ვიწყებთ გართობას, ხო, და ძალიან მაგარი იყო. ძალიან ვისიამოვნებ პირადად. იმედი მაქვს რომ ამ ექსპერიმენტებს გააგრძელებ სხვა ადგილებშიც. ანსამბლმა ადილე მისფერად შეასრულა საკუთარი კომპოზიცია. ჩვენ გარეთ გამოვედით და ამის მერე დაიწყო კლუბში მე მგონი ცეკვა და ამის მერე შევიდა მთელი ემოციები. რამდენად ელოდებოდი მსგავს რეაქციას ხალხისგან? სიმართლე გითხრა ველოდებოდი, იმიტომ რომ ეს რეალურად ჩვენთვის ეს იყო ექსპერიმენტი თავიდან ბოლომდე, თამამი სხვადასხვაურის ექსპერიმენტი და თვითონ ფოლკლორის რეალურად ექსპერიმენტია თავის დროზე შექმნილი და დღეს რო ცოცხლობს ექსპერიმენტი უკვე მაგარი რაღაცაა და ჩვენთვისაც საინტერესო დღე იყო, მე მგონი ყველას გულები გაუთვა და ნუ ცეკვაც მაგის შედეგია და ჩვენთვის უკვე ციამონები ცოტა ხანში. კაი რამეა ფოლკლორი, მოკლედ ყველა მოსმინეთ ფოლკლორს აუცილებლად. რა სიმღერები შეასრულეთ დღეს, შეგიძლია რომ მითხრა? ჩვენ შევასრულეთ ჩაგუნა და ჰარირა. საცეკვაო სიმღერები არის ორივე, მართალია ერთი აჭარიდან იყო, მეორე სამეგრელოდან და რაღაც გადავაბით. ეს სიმღერები რომელიც თქვა ძველი ადრე ქართველები ამაზე იხარჯებოდნენ, ამაზე ცეკვავდნენ და ასე შემდეგ, ხა? ევრონი დღესაც ამაზე დაიხარჯნენ დღეს. კი. რატო მოეწონა ხალხს დღეს აქ ამ სივრცეში ეს მუსიკა, რომელიც თქვენ მოიტანეთ? რა ვიცი, პირველში მათთვის რაღაც უცხო იყო ეს ჩვენი მუსიკა, საერთოდ არ ელოდნენ, ექსტრომდე იყო და ვფიქრობ რომ ნუ გემოვნებასთან, მუსიკალურ გემოვნებასთან ჩვენი ფოლკლორი ახლოსაა.
და იმის და მიხედვით რასაც ეს ხალხი უსმენს, იმის და მიხედვით არც ისე თული არ უნდა ყოფილიყო მათთვის ახმა ჩვენი მუსიკის ქართული ფოლკლორის და შესაბამისად რეაქციას ადეკვატური იყო. თქვენ თვითონ თუ გაერთეთ შეგინ პერფორმანსის დრო? რა იყო ისეთ, ანუ ჩემი აზრით აქ მოხდა ემოციების გასვლა გამოსვლა. როგორც პუბლიკა ესე რომ ვთქვა აუდიტორია რაც იყო როგორი მოხლულიც დარჩა, ისეთი მოხლულიც ჩვენ და ანუ ემოციათა გასვლა გამოსვლა მოხდა რა. ანუ ორივე ჩემი აზრით ყვაყოფები დავრჩით და დადებით ემოციებით ავუსეთ. მე მგონი დღევანდელი ტრანსმისია შედგა ასე თუ ისე კი არა, მე ვიტყოდი რომ ძალიან ხარისხიანად შედგა, იმიტომ რომ პუბლიკა თავიდან ბოლომდე ჩართული იყო და მე პირადად ვსეკავდე პირველყოფილი ადამიანებით. აქედან გამომდინარე მგონია რომ საინტერესო იყო. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას, რომ იყავით ესეთი ლაღები და თავისუფლები და ყველამ რაღაცნაირად მაგრები ხართ. დიდი მადლობა.